ტამანგო, დიდი მადლობა ჩემო კარგო. ტამანგო ოქრო ბიჭია. ოქრო, ბაჯაღლო. ნამდვილად. და ეტყობა, ხო ესეთი ცოცხალია. კი. სწრაფ მოლაპარაკე. როგორ გავაჩუმე? აი როგორ მოერგე წამყვანობას? ეს ხო ცალკე პროფესიაა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ, ტელეკომპანია იმედს, გადაცემა ჩვენს ოჯახს და ამ არაჩვეულებრივ ქალბატონებს და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მათ კიდევ უფრო გაიცნობს ჩვენი საზოგადოება და მომავალში მაქვს ადამიანების იმედი, რომ ამ არაჩვეულებრივ ხალხს საინტერესო დღეებს მოუწყობენ და დაეხმარებიან, რომ ის სიბერე მართლა ტკბილად გაატარონ და ყოველთვის ასეთი ხიმილიანები იყვონ და მე მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გადაგიხადოთ თქვენ, რომ ასეთი კარგები ხართ და გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და მუდამ ღიმილი. ძალიან ბედნიერი ვარ და ამაზე ჩვენ მერე მომავალში კიდევ ვრცლად ვისაუბრებთ. ადამიანი ზოგადად მე ვფიქრობ ცხოვრებაში მთავარი არის მადლიერება. მადლიერი უნდა იყოს. მე ვარ მადლიერი ტელეკომპანია იმედის, მადლიერი ვარ თქვენი. იმედში ყველა მეხმარება, ყველა კარგ რჩევას მაძლევს, ყველა თბილად და ყველა ტკბილად არის ჩემთან და აი ეს დამეხმარა მაქსიმალურად, რომ ყველაფერი გაიხარე ჩემო კარგო, გაიხარე.